მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო. ასეთ თემაზე. რთული სიტუაციიდან გამოსვლა. ნახოთ, როგორ ხედავს ამ სიტუაციას თქვენთან მიმართებაში. თავშოთ თქვენ რომ გონიათ რომ ამ სიტუაციიდან როგორ გამოხვალთ. თქვენ კი გაქვთ ამაზე ყველაფერზე პასუხი, მაგრამ ნახოთ ტაროს რა პასუხი აქვს თქვენთვის. გამოსავალი არის ყოველთვის. ყოველთვის თავარია ვიღოთ ჯამთელად, ვიღოთ კარგად. რთული სიტუაციიდან გამოსვლა, როგორ ხედავს ტარო ამ თქვენს გამოსვლას, გამოსავალს, გზებს, რა გზებს გირჩევთ ტარო? ტარო გაიშლება ასე იგი სქემის მიხედვით, შვიდ პოზიციად, შვიდ შეკითხვას გაეცემა პასუხი. პირველი შეკითხვა: რატომ მოვიდა ეს სიტუაცია თქვენს ცხოვრებაში? მეორე შეკითხვა: რისი შეცვლა შეგიძლიათ? მესამე შეკითხვა: როგორ უნდა გააკეთოთ ეს? მეოთხე: რისი შეცვლა არ შეგიძლიათ? მეხუთე: როგორ უნდა მიიღოთ ეს შედეგი? მეექვსე: როგორი შედეგით გამოხვალთ ამ სიტუაციიდან? და მეშვიდე სამყაროს რჩევა თქვენთვის. პირველი: რატომ მოვიდა ეს სიტუაცია თქვენს ცხოვრებაში? რატომ მოვიდა? თქვენი გულუბრყვილობის გამო მოვიდა. თქვენი რაღაცა სუსტი მხარე, რაც თქვენ ძალიან კარგად იცით, და ენერგეტიკულმა ქანქარებმა ძალიან კარგად იციან თქვენი რაღაცა სუსტი მხარე და შემოვიდა აი ამ თქვენ სუსტ ადგილას, სუსტი მიმართულებით შემოაღწია ენერგეტიკულმა, ასე ვთქვათ, დემონმა თქვენს ცხოვრებაში და შემოვიდა ეს სიტუაცია თქვენს ცხოვრებაში. ვნახოთ, თქვენი სუფთასული გამოჩნდა, თქვენი მეგობრული, თქვენი კონტაქტურობა. იცით როგორი ხასიათი, რომ ენდობით ადამიანს, მიმდობი ხართ. გესმით, მიმდობი. როგორც თქვენ ხართ, ისეთი გონიათ სხვაც. მაგრამ სამწუხაროდ ასე არ არის. მეორე: რისი შეცვლა შეგიძლიათ? რისი შეცვლა შეგიძლიათ? შეგიძლიათ თქვენ ამ სიტუაციის შეცვლა, რა თქმა უნდა, მეტი პოზიტივით, მეტი სიყვარულით, მეტი მიტევებით და მეტი დათმობით შეგიძლიათ რომ შეცვალოთ ეს სიტუაცია. შექმნათ ჰარმონიზაცია, შექმნათ სიმშვიდე ამ სიტუაციაში, გაალამაზოთ ეს სიტუაცია. აქ არის რვიანის კვერთხები, თქვენი ფიზიკური და სულიერი სიმტკიცით თქვენ შეცვლით ამ სიტუაციას. როგორ უნდა გააკეთოთ ეს? აი ასე. აი ასე უნდა გააკეთოთ. აქ თქვენ ჩახართ ძალიან ისეთ რაღაც შეზღუდული, თითქოს ბორკილები გადევთ. მაგრამ ეს ბორკილები თქვენ ხო იცით, რომ თქვენ თვითონ იდებთ თქვენს თავზე აი ამ ბორკილებს. რაღაცა რეჟიმში აქცევთ თქვენს თავს, რაღაცა დაბრკოლებებს და რაღაც შეზღუდვებში ამყოფებთ თქვენს თავს. განთავისუფლდით და დროა რომ იმოქმედოთ. დროა რომ რადიკალური ნაბიჯები გადადგათ. დროა რომ გაარღვიოთ აი ეს ბორკილები, რომელიც ამდენხანს გედოთ თქვენ ტვირთად. მეოთხე: რისი შეცვლა არ შეგიძლიათ? რისი შეცვლა არ შეგიძლიათ? რაც უკვე მომხდარა და რაც სურთ რომ ასე იყოს. სურთ ვიღაცებს რომ ასე იყოს. და თქვენ ვერაფერს ვერ შეცვლით, რატომ იცით? იმიტომ რომ თქვენ უკვე გამოიღვიძეთ, თქვენ უკვე ამჩნევთ ამ სიტუაციას. მათ ჯერ ისევ ძინავთ. ისინი არიან აი ამ სიტუაციის ტყვეები. ისინი არიან ამ სიტუაციაში. ორი ადამიანი, ქალი და მამაკაცი, არიან ამ სიტუაციაში.
თქვენ ამ ყველაფერს ამჩნევთ და ბრძოლის ნაცვლად ამჯობინებთ სიყვარულს, დათმობას, მიტევებას. მეხუთე, როგორ უნდა მიიღოთ აი ეს? როგორ უნდა მიიღოთ, იცით რა? აი ეს გადაწყვეტილება, როგორ შეგიძლიათ რომ განახორციელოთ? ეს ძნელია. ძნელია მესმის თქვენთვის, ძნელია რომ ეს გადაწყვეტილება მიიღოთ, რომ ან გახვიდეთ სიტუაციიდან ისე, რომ არატეხოთ განგაში, არატეხოთ ყვირილი, არატეხოთ ეთი ამბავი. მაგრამ მაინც აბა ვნახოთ დიდი იცით ნებისყოფის ფასად, დიდი ნებისყოფის ფასად და საკუთარ თავს ეუბნებით, რომ მე რომ აი ეს ენერგია გადმოვაფრქვიო, რასაც იჩენთ თქვენ ამ სიტუაციის მიმართ, აი ამ არასასურველი სიტუაციის მიმართ, მაშინ შეიძლება წალეკოთ ყველაფერი და შეიძლება თქვენს დაზიანდეთ. ამიტომ თქვენ უნდა რამენაირად, ყველანაირად უნდა შეზღუდოთ თქვენი აი ეს უნარები, ეს აგრესია თუ რაც არის და მეტი მიტევება გამოიჩინოთ. როგორი შედეგით გამოხვალთ ამ სიტუაციიდან? მოდით ნახოთ ახლა. როგორი შედეგით გამოხვალთ თქვენ ამ სიტუაციიდან? ძალიან კარგი, შვიდობიანი, შესანიშნავი, სიბრძნე. აი სწორედ ეს არის სიმწიფე, სიბრძნე, რაც მოგცათ თქვენ ცხოვრებამ, ცხოვრებისეულმა გამოცდილებამ. ეს არის სიბრძნე, დიპლომატია. დიახაც, დიპლომატია ეს სულაც არ არის ეშმაკობა. ეს არის სიბრძნე, რომ თქვენ მშვიდობიანად გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან და თქვენ არ დაეშვათ იმ ადამიანების და იმ სიტუაციის დონეზე, დაბალი ვიბრაციების დონეზე, რა სიტუაციაში აღმოჩნდებით თქვენ. ანუ ჩვენ ახლა ვსაუბრობთ რთული სიტუაციიდან გამოსვლა. აი ეს სიტუაცია, რომელიც არის დაბალი ვიბრაციები, დაბალი ენერგეტიკული ვიბრაციების სიტუაცია. თქვენ აქედან გამოდიხართ ძალიან მშვიდობიანად. და მეშვიდე, სამყაროს რჩევა თქვენთვის. სამყაროს რჩევა თქვენთვის. აი ნახეთ. ეს არის ნახეთ, მშვიდობაზე გამოსვლა. თქვენ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან ძალიან მშვიდობიანად, ძალიან კარგად. და უერთდებით სხვა მშვიდობიან, ასე ვთქვათ, ადამიანებს, რომლებიც არ იმყოფებიან თქვენნაირად აი ასეთ რთულ სიტუაციაში. თქვენ თავისუფლდებით აი ამ სიტუაციიდან, იხსნით აი ამ მძიმე ტვირთს და თავისუფლდებით აი ამ სიტუაციიდან. და მოდით ვნახოთ ახლა ამ სიტუაციის მერე როგორ ხედავთ, ტარო. ამ სიტუაციის მერე როგორ ხედავთ, ტარო. ანუ ვსაუბრობთ ჩვენ რთული სიტუაციიდან გამოსვლა. ნახეთ. არღვევთ თქვენ ამ ბარიერს, აი ამ რთული სიტუაციის ბარიერს არღვევთ. შეიძლება ითქვას რაღაცა მოჯადოებულ წრეში იმყოფებოდით. მოჯადოებულ წრე, რომელიც რთული სიტუაციის სახით იყო წარმოდგენილი თქვენთან მიმართებაში. არღვევთ ამ მოჯადოებულ წრეს. თქვენი ამ ნებისყოფით, თქვენი ამ თავშეკავებით იწყებთ რაღაცა საყვარელ საქმიანობას. შეიძლება შემოქმედებითად დაიტვირთოთ რაღაც თქვენი თავი, რაღაცა ნიჭი გამომჟღავდება თუ რაღაცა საყვარელ საქმეს იწყებთ. ღვთის ბოძებულ რაღაცა ნიჭს ამჟღავნებთ და თქვენ დაკავდებით აი ამ საქმიანობით და ძალიან დიდ სიმშვიდეს ნახავთ თქვენ ამ საქმეში. ანუ საუბრობთ ჩვენ რთული სიტუაციიდან გამოსვლა. თქვენ რთული სიტუაციიდან გამოხვალთ, თავს დააღწევთ და მოიშორებთ ამ მძიმე ტვირთს თავიდან და თქვენ დაკავდებით თქვენი საყვარელი საქმიანობით. და ნახეთ და მე ამოვიდა არაფერი,
არაფერი ეს ფაქტიურად არის სუფთა ფურცლიდან დაწყება ცხოვრების. თქვენზეა უკვე დამოკიდებული, როგორ ნაბიჯებს გადადგამთ. თქვენი ცხოვრების რეჟისორი თქვენ თვითონ ხართ. თქვენს ხელშია მომავალი. თქვენს ხელშია მომავალი. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩემოკარგებოდა ვისაუბრეთ რთული სიტუაციიდან გამოსვლა, როგორ დაინახა ოშო ძენტარო თქვენი რთული სიტუაციიდან გამოსვლა. და რაც გირჩიათ, კიდევ მოდით შევაჯამოთ, რა გირჩიათ სამყარომ, როგორ უნდა გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან სიმშვიდით, გაწონასწორებულობით, სიყვარულით, დათმობით და მიტევებით. არავითარ შემთხვევაში სკანდალი, არავითარ შემთხვევაში დებოში და არავითარ შემთხვევაში ჩხუბები. გაერიდეთ სიტუაციას და არ მისცეთ საშუალება დემონებს, ენერგეტიკულ ქანქარებს, რომ წამოგაგონ ანკესზე და ჩაგითრიონ აი ამ მორევში. არასასურველ, აი ამ ენერგეტიკულ მორევში, რომელიც დამერწმუნეთ უფრო რთულად განვითარდება მერე პროცესები. და ამიტომ ჯობია, ჯობს რომ გაერიდოთ, გაერიდოთ ამ სიტუაციას. ვითომ არს დაგინახავთ, თქვენ ძალიან კარგად იცით ყველაფერი ამ სიტუაციაში რა ხდება, როგორ ხდება და უბრალოდ ჩარევას ჯობია რომ გაერიდოთ. იმიტომ რომ გარიდებით, უფრო მშვიდობიანი ცხოვრება, უფრო კი არა, ბევრად უფრო ბედნიერი ცხოვრება გიჩანთ. აი ასეთ. ასეთი, ასეთი და აი ასეთი, რომელიც სუფთა ფურცლიდან თქვენ უნდა დაიწყოთ. თქვენი ნებით, თქვენი ნებასურვილით, თქვენ თვითონ უნდა შექმნათ თქვენი ცხოვრება და ეს თქვენ შეგიძლიათ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩემოკარგებო, თქვენთვის გაიშალა ოშო ძენტარო და განვისაუბრეთ რთული სიტუაციიდან გამოსვლაზე. ვარიანტები, სიფრთხილეები, წყალქვეშა დინებები, გამოწვევები და ასე შემდეგ. მოგაწოდათ პროგნოზი ოშო ძენტარო. აი ასეთნაირად. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ თქვენს ჩემს ტელეფონის ნომერზე 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, სადაც გაწყობთ. დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენივე ჩართულობით, თქვენსავე შეკითხვებზე. და ასე მივაკვლევთ ინფორმაციას, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ვნახოთ, რას გეტყვით ტარო. რა გამოსავალს შემოგთავაზებთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთისმფარველობა. ბედნიერი მომავალი გქონოდეთ და მშვიდობიანად გამოსულიყავით ამ რთული სიტუაციიდან. მომავალ შეხვედრამდე ყველაფერი კარგად იქნება.